დაპირებული და შეუსრულებელი ვალდებულება. სოფელ კორომხეთში მცხოვრები პარტინაძეების ოჯახი საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას კერძო ნაკვეთში წარმოებული სამუშაოების შემდეგ ტერიტორიის პირვანდელ მდგომარეობაში მოყვანას თხოვს. პარტინაძეები აცხადებენ, რომ მაღალი ძაბვის გადამცემი ანძის მონტაჟისთვის კომპანიამ მათი საკარმი დამონაკვეთი გამოიყენა, თუმცა იქ, სადაც ანძა უნდა ჩაედგათ, მეწყერმა ნიადაგი მდინარეში ჩამორეცხა, რის შემდეგაც ალტერნატიული ადგილის ძიება დაიწყეს და მანამდე გამოყენებული ნაკვეთი გადათხრილი დატოვეს. დაზარალებულმა ოჯახმა განცხადება დღეს უფლებამოსილ თამაზ ბაკურიძესთან ერთად გააკეთა. რას უპასუხებს ამ განცხადებას საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა პოზიციის გარკვევა ჩვენ მომდევნო გამოშვებისთვის შევეცდებით. თქვენ სახში დააკოს ახლა ამაზე პასუხი. ეს ოჯახები სამი ყავი, თმორიში ვიყავი ასული როგორი საპროტესტო არ. და რა ძმა? წასული რომ ამ ოჯახს ვერ მოხცეთ რა. დამოწერილიყო მეც იქ დაბადებული გაზრი. თუ ჯერ დაიწყეს მაგის გზის გაკეთება. მერე იქ არც ცოცავი მიწა იყო და ის სანძე ადგილი თლიანად დინარში ჩაიტანა. მოსკდა იქაურობა. და რადგან უვარგისი გახდა მიატოვეს ის ადგილი, სადაც ჩემი საგამედამო გადათხარეს თლიანად. მიატოვეს ის ადგილი და სხვა გზიდან მიიყვანეს სხვა ადგილი. და რადგან აღარ ჭირდებათ ახლა ის ჩემი დაზიანებული იყო ის საგამედამო, აღარ პატრონობ არც სამართლოში მივიდივარ თუ ყველაფერი მოგვარდა. სადმე არ მივიდივა, მხოლოდ ერთი პირობით, რაც რომ მან პირობა დადო და ჩვენ წვანე შუხი აუნთეთ სახელმწიფო პროგრამას, ის შეგვისრულო. იქ ადგილზე არის მიწაც არის ადგილზე. მანქნები მათ ყავენ, ტრაქტორი ყავენ, ექსკავატორი ყავენ და 3-4 მანქანა მიწა უნდა ბახშაში რომ შეიტანონ და მათი მოთხრილი ისე გაასორონ ის მიწა, გამოსვლიხან, რაცო დააზიანეს ღობები, დაღობონ ისე როგორც იყო. უგარო წამოვლენ გზარო, შეიყვანენ, გათხარენ და ჩვენი გზარო დააზიანეს. ის გზაც რო დახპირდნენ რომ გავასწორო, ის გზაც გაასწორონ. იგის დახპირდნენ რომ თქვენ გზაზე ბეტონს დავაგებთო, მაგრამ იმას აღარ თქო თუ მისმათ არ გაუფუჭებია. საჩუქრად დახპირდნენ. ამ კომპანიის ხელმძღვანელი თვეში ღებულობს 27000 ლარ ხელფას ოფიციალურად ჩვენგან, ჩვენმა ფინანსებ და ის არ გვევს აი ამ დენი ადამიანების უფლებებს. დღეს აი ამ ოჯახის მიმართ დამოკიდებულება არის ზუსტად მაგალითი, როგორ ექცევა ეს კომპანია სხვა მრავალ ოჯახს. ამიტომ ჩვენ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება და მე ვაფრთხილებ ახლა. ერთი კვირის განმავლობაში თუ კომპანია არ წავა კომუნიკაციაზე ამ ხალხთან და არ მოგვარდება ის პრობლემები, რაც დგას დღის წესრიგში მოსახლეობის მიმართ, მე ახლა არ მაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ყოველდღე ყველა სოფელში და ყველა ოჯახთან სათითაოდ მივიღეთ. ჩვენ გადავწყვიტავთ, რომ გავაერთიანოთ ყველა ეს სოფელი, ყველა ეს ოჯახი და საპროტესტო აქციით მაინც გამოვაფხიზლოთ ეს კომპანია